აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებით 3 მაისს სენაკში, ხობში და აბაშაში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსახლეობას სენაკის სამედიცინო ცენტრ დიომედში მრავალპროფილური სკრინინგული გამოკვლევები ჩაუტარდებათ. ბენეფიციარები 10-მდე სხვადასხვა პროფილის მაღალკვალიფიციურ ექიმ სპეციალისტთან კონსულტაციის გავლას და სხვადასხვა დიაგნოსტიკური კვლევების უფასოდ ჩატარებას შეძლებენ. დამატებით ექიმის დანიშნულების შესაბამისად საჭირო მედიკამენტები უსასყიდლოდ გადაეცემათ. მომსახურების მისაღებად მნიშვნელოვანია ბენეფიციარმა თან იქონიოს პირადობის და დევნილის სტატუსის დამადასტურებელი დოკუმენტი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაუკავშირდით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელხასს 143, ან უშუალოდ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის სამინისტროს.